2022 წელს საქართველოში გაყიდული უძრავი ქონების თითქმის მეხუთედი უცხოელ მოქალაქეებზე მოდის. უცხოეთის მოქალაქეობის მქონე პირებმა გასულ წელს საქართველოში 15,000 ბინა შეიძინეს. ყველაზე მეტი ბინა, როგორც აღმოჩნდა 2022 წელს, რუსეთის მოქალაქეებმა იყიდეს. მათზე ჯამში 6,062 ბინა გასხვისდა. რუსეთს გაყიდული ბინების მიხედვით ისეთი ქვეყნების მოქალაქეები მოსდევს, როგორიცაა ისრაელი, უკრაინა, ირანი და თურქეთი. როგორც ჯეორეალთის დამფუძნებელი გვყვება უცხოეთის მოქალაქეები ბინებს და კომერციულ ფართებს საქართველოში ძირითადად საინვესტიციო მიზნით ყიდულობენ. მისი თქმით, გაყიდვებში ძირითადი წილი დღესაც რუსეთის მოქალაქეებზე მოდის. როგორც მაია გამზარდია ამბობს, უცხოელები ძირითადად თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში არსებული უძრავი ქონებით ინტერესდებიან და ყიდულობენ ქონებას ყველგან. განურჩევლად უბნისა. საცხოვრებელი უძრავი ქონებებია საკმაოდ ბევრი გაყიდული თბილისშიც და ბათუმშიც, მაგრამ როგორც მივხვდი იქიდან გამომდინარე, რომ ერთ ადამიანს თურმე შეძენილი აქვს რამდენიმე უძრავი ქონება, ეს იმას ნიშნავს, რომ მას მხოლოდ საცხოვრებლად არ ჭირდება, მათ ჭირდებათ ასევე კომერციული თვალსაზრისით. ტენდენცია არის ის, რომ ან საცხოვრებელი უძრავი ქონება გააქირაონ, ამონაგები მიიღონ, ან კომერციული ფართები თვითონ გამოიყენონ, ან ასევე გააქირაონ. ალბათ უფრო გამოყენების თვალსაზრისით კომერციულ ფართებზე თვითონ ცდილობენ, რომ რაღაცა ბიზნეს გარემო შექმნან და ასე გააგრძელონ მუშაობა, მაგრამ საცხოვრებელ უძრავ ქონებებზე ძირითადად გასაქირავებლად ჭირდებათ მაინც. სტატისტიკის მიხედვით 2023 წლის პირველ კვარტალში უცხოეთის მოქალაქეებზე 5,059 ბინა გასხვისდა. წელსაც ყველაზე აქტიურები რუსეთის მოქალაქეები არიან, რომლებმაც საქართველოში 2000-ზე მეტი ბინა იყიდეს. თუმცა, როგორც სოლო რეალტორის დირექტორი ამბობს, ბაზარზე ისეთი ბუმი, როგორც გასულ წელს იყო, დღეს აღარ შეინიშნება. ეკალანია გვიხსნის, რომ უძრავი ქონების, როგორც შესყიდვასთან, ისე დაქირავებასთან მიმართებით ბაზარი მიმდინარე წლის მარტში საგრძნობლად შენელდა. აქტიურობა შემცირდა როგორც რეზიდენტი, ისე არარეზიდენტი ტიპირების მხრიდან. მარტისგან იგივე ტენდენციებს ველოდებოდით, თუმცა ეს არ შეიმჩნევა. ასე ვთქვა, დასტაბილურობისკენ მიდის ბაზარი, თუმცა ფასის დაკლებას ისევ არ ველოდებით. ყველაზე მეტად შემცირებული არის ქირის კუთხით დასტაბილურობა, ასე თუ ისე ფასები მოთხოვნიდან გამომდინარე მოხდა ესეც და მოთხოვნად ნაკლები არის. უძრავი ქონების სააგენტოები ამბობენ, რომ ბოლო თვეებში შეიცვალა მიდგომა თავად ქონების მფლობელებისგანაც. მათი თქმით, ბოლო პერიოდში ისინი ბინების გასხვისებისგან თუ იჯარით გაცემისგან თავს იკავებენ, რასაც ბაზრის მოთამაშეების განმარტებით ორი ძირითადი მიზეზი აქვს. გაიზარდა ფაქტები, რომ მესაკუთრეები თვითონ იკავებენ თავს გაყიდვისგან, რადგან გასული თვეების გამო, ასე ვთქვათ, ფიქრობდნენ, რომ პიკს მიაღწევდა გაყიდვის თანხა კვადრატზე, თუმცა ესე არ მოხდა, ამიტომ თავი შეიკავეს. ეს ერთი მხარე და მეორე, ასევე ალტერნატიული ფართის მოძიებას ვერ ახერხებენ. მიზეზი თუ არის, რომ იყიდონ რამოდენიმე და ერთ-ერთი გააქირაონ, ასე ვთქვათ, ეს მიზანი ვერ მიიღწევა, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ლიმიტირებული უძრავი ქონება. ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ, რომ ბევრი მშენებლობა ხდება ირგვლივ, მაინც ვართ უძრავი ქონების ლიმიტირებული ქვეყანა და ვერ ვახერხებთ ხშირ შემთხვევაში მოთხოვნას გავცეთ შესაბამისი პასუხი. მიღმა რუსეთისა, საქართველოს ბაზარი მიმზიდველია სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვისაც. დაინტერესება მზარდია ირანისგან და თურქეთისგან. თუმცა, როგორც საქართველოს უძრავი ქონების ასოციაციაში ამბობენ, თუ გსურს მყიდველთა კონტინგენტის ცვლილება, საქართველოს უძრავი ქონების ბაზრის პოპულარიზება ევროპის ქვეყნებში უნდა მოხდეს. დინამიკაში შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ როგორც ასოციაცია ყოველწლიურად ვაკეთებთ ხოლმე ღონისძიებებს უძრავი ქონების კვირეულის ფარგლებში, იყვნენ ჩამოსულები ლატვიის მოქალაქეები და გაუჩნდათ ინტერესი და ყოველწლიურად ემატება უკვე ევროპული ინტერესი ჩდება, ასე ვთქვათ, რადგან თუ ჩამოვიდა მანამდე სამი ინვესტორი, ასე ვთქვათ, უკვე მომდევნო წლებში 20 და 25 წამოყვა, რადგან ეს ინფორმაცია გავრცელდა. ანუ თვლი, რომ მეტი პოპულარიზაცია ჭირდება ქართულ ბაზარს ამ კუთხით. უძრავი ქონების სააგენტოებში ახალ ტენდენციაზეც მიუთითებენ. უცხოეთის მოქალაქეებს განსაკუთრებით მიწები და ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლები იზიდავთ. ამ დრომდე ასევე დიდია მოთხოვნა მაღალი კლასის საცხოვრებელ ბინებსა თუ კომერციულ ფართებზე, თუმცა იმის გამო, რომ ქვეყანაში შესაბამისი ფართების დეფიციტია, მიწოდება მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს.